მოგესალმებით, ეს სტუდია არტბლუმია და დღეს ჩვენ შევისწავლით მძივის ჩამაგრების მესამე ვარიანტს, რაც გულისხმობს რამდენიმე მძივის ჩამაგრებას. გავაკეთოთ კვანძი, როგორც ვისწავლეთ, კვანძის გაკეთება. კარგი კვანძი გავაკეთოთ. შემდგომ ავიღოთ რამდენიმე მძივი, ეს თქვენზეა დამოკიდებული, რამდენს აიღებთ, 3, 4, 5, 6, 7 თუ ასე შემდეგ. ეს მეთოდი გულისხმობს რამდენიმე მძივის ერთდროულად ჩამაგრებას. შესაბამისად, მე ავიღებ ახლა 4 მძივს, მივიტან თექასთან, გავასწორებ მასზე და შემდგომ გავივლი ნემსით თექის მეორე მხარეს. კარგად გავასწოროთ, გავიაროთ და შემდგომ უკვე ამოვდივართ ამ მძივების გასამაგრებლად, ამოვდივართ მესამე მძივთან. მესამე მძივიდან შემდგომ გავივლით აბსოლუტურად ყველა მძივში და ასე ჩავამაგრეთ ძალიან მარტივად. მაგრამ როგორც ხედავთ, ეს არ არის, ასე ვთქვათ, კარგად გამაგრებული, ბუნებრივია არ დაიშლება და ასე შემდეგ, თუმცა უფრო მყარი გამაგრება ორ-ორი მძივით ხდება ხოლმე.